მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენ მობრძანება ჩემ ტაროლოგიურ ეზოთერიულ არხზე. დღეს გვექნება საჯარო გაშლა სახელწოდებით. რამდენად ხშირად გაკვირდება თან თქვენზე ცდილობს ჩაფიქრებული პიროვნება ინფორმაციის მოპოვებას. ეს შეიძლება იყოს საყვარელი ადამიანი, შეიძლება იყოს მეგობარი, შეიძლება იყოს პირობითად ძმაკაცი დაქალინათისა, ვისთანაც საერთოდ კავშირი არ გაქვთ, ინდივიდუალური არის ეს ყველაფერი, უნივერსალური კუთხით არის გაშლა. შესაბამისად, საჭირო ვარიანტზე და სიტუაციაზე ჩაიფიქრეთ საჭირო ადამიანი, ვინც თქვენთვის, ასე ვთქვათ, სიტუაციური კუთხით საინტერესო იქნება. ვარიანტების კატეგორია იქნება 3 ვარიანტი, როგორც ყოველთვის. ენერგობალანსირებისთვის მოწონება, კომენტარი, გაზიარება არ დაგავიწყდეთ, მათთვისაც ჩემი არხით გამოწერილი არ გაქვთ. რომ გამოიწეროთ პირადისთვის მეკავშირდებით Facebook-ის ან Instagram-ის გვერდზე. პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის ჩაფიქრებული პიროვნება რამდენად ხშირად გაკვირდებათ და ცდილობს თქვენზე ინფორმაციების მოპოვებას, მეორე ვარიანტი და რა თქმა უნდა მესამე ვარიანტი. შეხედეთ ვარიანტებს, აირჩიეთ თქვენთვის სასურველი ვარიანტი. ვინც თითო ვარიანტზე თითო ადამიანი შეგიძლიათ ჩაუთქვათ, ვინც ვერ მოასწარით არჩევა დააპაუზებ, დავიწყებ პირველი ვარიანტით. პირველი ვარიანტის წარმომადგენლებო, თქვენ მე ჩაფიქრებული პიროვნება რამდენად ხშირად გაკვირდებათ ან ცდილობს თქვენზე ინფორმაციის მოპოვებას. აქ პირდაპირ ამომდის, რომ ეს პიროვნება საკმაოდ დარწმუნებული არის საკუთარ თავში და ესე ვიტყოდი, რომ ცოტათი ზედმეტი წარმოდგენაც კი აქვს საკუთარ თავთან მიმართებაში. პირდაპირ მნიშვნელობით ქართული გამოთქმა რო არის, მე ვარ და ჩემი ნაბადია, ხო, ესეთი ტიპაჟის კატეგორია არის. ეს არის ადამიანი, რომელთან მიმართებაშიც ყველა მტყუანი არის. ყველა დამნაშავე არის, ყველა არასწორად მოიქცა, ხო, ანუ თავის პრობლემებს ვერ ხედავს. აქ პირდაპირ მნიშვნელობით მიიჩვენებს, რომ ხშირად ცდილობს, რომ გარკვეული კუთხით შენზე მოიპოვოს ინფორმაციები, ყოველთვის რა თქმა უნდა არ გამოსდის, მაგრამ ზედმეტად ინტერესდება შენი სიტუაციებით, პირობითად სად ახარ, როგორ ერთობი, რა ხდება პირობითად, ხო, ჩერეს სხვა ადამიანის სახითაც შეიძლება ცდილობდეს, რომ შენზე ინფორმაციები მოიპოვოს. ეს არის მდგომარეობა, როდესაც თითქოს აკვიატებული ყავ ადამიანს და რაღაცა მომენტებში შენი სიტუაციები და შენი ცხოვრებით ცხოვრობს. ანუ მომენტებში ზედმეტად არაჯანსაღი სიტუაციაც კი შეიძლება უწოდოთ ამ ყველაფერს. ასე რომ ჩაფიქრებული პიროვნება კი ნამდვილად მუდმივად გაკვირდებათ და თქვენზე ინფორმაციების მოპოვებას ცდილობს შეძლებს და გვარად. დამიწერეთ რამდენად რეზონი და რამდენად ახლოს იყო თქვენ ფიქრებთან, გადავდივარ მეორე ვარიანტზე. ჩაფიქრებული პიროვნება ხშირად გაკვირდებათ თუ არა, ან ზოგადად თქვენზე ინფორმაციის მოპოვებას ცდილობს თუ არა, იცი როგორ მომენტი არის, შინაგანად ამ ადამიანს საკმაოდ დიდი იმედგაცრუების თემა აქვს შენთან მიმართებაში. თითქოს ბოლომდე ვერ მიიღო ის რაღაცა სიტუაციები და ვერ ასე ვთქვათ, რეალიზირდა სიტუაციები, როგორც შესაძლებელი არის, რომ მას სდომებოდა. შესაბამისად, ყოველთვის ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან იშვიათად ცდილობს, რომ გარკვეული კუთხით შენზე რაღაცა გაიგოს, აი როცა რაღაცაზე გაახსენები და ბავნახოთ ერთი სად არის, ან ნეტ ამასთან რა ხდება სიტუაციები. რო გითხარ, რომ ძალიან ესე ვთქვათ, სულ ინფორმაციებში არის ეს ადამიანი, თქო ეს რაღაცას არ მიჩვენებს. ძირითადად მიჩვენებს, რომ ნაწილობრივ აქვს შენ და მიინტერესის თემა და ინტერესებული სიტუაციები რო გქონდეს ინფორმაციები შენ სიტუაციებზე, მაგრამ მთლიანობაში მაინც მიჩვენებს, რომ საკუთარ თავში თვითონ ვერ გარკვეულა რა უნდა და რა მიმართულებით წავიდეს, რა არის ცხოვრებისთვის მისთვის მნიშვნელოვანი, ხო, რა საკითხში უნდა ნახოთ საკუთარი თავის ბედნიერება ან რეალიზირება. შესაბამისად, სისტემატიურად არა, თუმცა შემიძლია თქვა, რომ რაღაცა მომენტებში კი ნამდვილად ოღონდ ეს იშვიათი კუთხით არის ნაჩვენები. და მესამე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის გაკვირდებათ თუ არა ჩაფიქრებული პიროვნება და ისეთ შთაბეჭდილება მრჩება, რომ შენგან რაღაცის მოთხოვნილება აქვს. შენგან ელოდება რაღაცა კონკრეტულ სიტუაციას, კონკრეტულ რაღაცა თემის მიღებას. თუ პირობითად ეს არის თქვენი მევალი სიტუაცია, ან ადამიანი, ვისაც რაღაცა გაქვთ მისაცემი, ან პირიქით მას თქვენზე რაღაცა აქვს მოსაცემი, თითქოს მუდმივად ჩასაფრებულ პოზიციაში არის, ხვდები, საერთო ინტერესიდან გამომდინარე. თუ ეს არ არის მევალის კატეგორია და რაიმე კუთხით ამ კუთხით კავშირი არ გაქვთ, მის გავ შემთხვევაში მიჩვენებს, რომ აქვს შენ და მის შურის მომენტი, რომ სიტუაციური კუთხით ძალიან დიდი შური არის. ზედმეტად აქვს შენ და მი როგორ გითხრა, გაჯიბრების მომენტი, რაღაცა მომენტებში ვერ ეგუება, რომ შენ შეიძლება ისეთი იყო, როგორიც ხარ, რომ მის ხუშტურებზე ვერ იარე, მისი ხუშტურები ვერ დააკმაყოფილე, ხო? აი აქ პირდაპირ მნიშვნელობით მიჩვენებს, რომ ყოველთვის სისტემატიურად არა, თუმცა მომენტებში იმდენად მძაფრად აქვს ხოლმე, შეიძლება გარკვეული კუთხით შენც იგრძნო მისი
ენერგეტიკის მდგომარეობა, ან შეგრძნების დონეზე წამოგივიდეს თემა, რომ ეს ჩემზე რაღაცას ცდილობს, რომ გაიგოს ეს რაღაცა შურის თემები. ან შეიძლება მომენტებში თუ კი კავშირი გააქვთ, იმდენად ტკბილად გამოავლინოს ამ ადამიანმა შენდამი დამოკიდებულება და რაღაცა ისეთი სითბო და ყურადღება გამოხატოს, რომ მიხვდე, რომ ეს ბოლომდე არ იყოს ჯანსაღი თემა, რომ რაღაცად გაამის უკან. იდეაში აი ამ ვარიანტზე, რასაც მიჩვენეს მესამე ვარიანტზე, ზედმეტად არის გამომყენებლებითი ხასიათის მდგომარეობა, როდესაც ადამიანს საჭირო სიტუაციაში სჭირდები, ხო რაღაცისთვის შენგან მოლოდინი აქვს, შენგან უпростоად ელოდება რაღაცა სიტუაციებს. ასე რომ, აი ესეთი იყო სამი ვარიანტის არსებული ინფორმაციები, დამწერეთ რამდენად რეზონი და რამდენად ახლოს იყო თქვენთან არსებული მდგომარეობა, ვისაც გინდათ პირადი კონსულტაციები ამ ან ნებისმიერ სხვა კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით, მიკავშირდებით პირად, რომელიც გახლავთ ფასიანი კონსულტაცია. გისურვებთ წარმატებას, ბედნიერებას და კარგად ყოფნას ნახვამდის.